საქართველოს ისტორიული დროშებია, რომლებიც დამოუკიდებლობის 100 წლის თავთან დაკავშირებით ოპერის ბაღში გამოიფინა. აქვეა საქართველოს პირველი რესპუბლიკის გერბი და საქართველოს დროშაც, რომელიც ზუსტად 100 წლის წინ შეიქმნა. Roșia და გერბი უძველესი დროიდან სახელმწიფოს მთავარ სიმბოლოს წარმოადგენს. Თუ ვინ ხარ და რა გიკეთებია, შენ შესახებ წარმოადგენას მსოფლიო სწორედ ამ სიმბოლიკების მეშვეობით იქმნის. Მეცნიერებას კი სახელმწიფო სიმბოლოების შესახებ ჰერალდიკა ეწოდება. Მას შემდეგ, რაც 90-იან წლებში საქართველოს დამოუკიდებლობა აღიდგინა და საბჭოთა დროშისა და გერბის შეცვლა გახდა აუცილებელი, ჰერალდიკის საბჭო ჩვენთანაც შეიქმნა. Და ჯგუფმა ელდარ შენგელაიას თაოსნობით საქართველოს უძველესი სიმბოლიკების კვლევა და ძიება დაიწყო. 90-იან წლებში სწორედ მან შეძლო აი ამ რუკების მოძიება, მაგრამ ეს ყველაფერი იყო ფირებზე. Slider-ზე იყო წარმოგიდგენიათ, ნუ იმას მე რა გვადიდებდით და იყო მთელი ამფავი, რომ რაღაცა იგვეღო და ფერი დაგვენახა კარგად. Ჩავედი, სადღაც სამდღიანი ვიზიტი იყო, გაცნობა, შემდეგ მეორე დღეს უკვე ამოგვიტანეს ეს აზრი, სასოები ლონდონში თვითონ გახსნეს ეს. ეს მართლა უძვირფასესი ექსპონატი ამოგვიტანეს. ალბომის სახეა მას, საკმაოდ მოზრდილი, ხოს ტყავზეა შესრულებული ესეთი ძალიან უძვირფასესი რამ არის. Ჩვენ მოგვეცა ამაზე დაკვირვების და მუშაობის საშუალება ერთი დღის მანძილზე. Ცნობებს ქართული დროშის შესახებ ჰერალდიკის საბჭოს წევრებმა ევროპის უძველეს ბიბლიოთეკებსა და არქივებში მიაკვლიეს. Სწორედ იქ მოძიებული საზღვაო რუკებიდან დადგინდა, რომ საქართველოს სახელმწიფო დროშა ევროპაში ჯერ კიდევ მე-14 საუკუნეში დააფიქსირეს. Მსოფლიო ჰერალდიკის საბჭოს მიერ დამტკიცებულია, რომ საქართველოს სახელმწიფო დროშა დანიის შემდეგ მსოფლიოში სიძველით მეორეა. Შუა საუკუნეებში საქართველო ყოველთვის მიიაზრებოდა უკიდურეს ევროპის ნაწილად, იმიტომ რომ საქართველოს იქით უკვე იწყებოდა ტარტარია, აზია და ასე შემდეგ. Მაგრამ საქართველო თავისი დროშებით, აი ყველა თითქმის 90% ამ რუკებზე არის გამოსახული. Ხოლო რა შეეხება ქალაქებს, რომელი ქალაქებზე აღმართული, ეს არის სებასტოპოლისი, ანუ დღევანდელი სოხუმი, ვინაიდან ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნავსადგური გახდა იმდროინდელ კავკასიაში და შავიზღვისპირეთში და თბილისი. Აი ნახეთ 1325 წელი. ეს არის პიეტრო ვესკონტეს პორტოლანი. სევასტოპოლის თავზე აღმართული არის დროშა, ხუთჯვრიანი კომპოზიცია არის. შეგედეთ 1329 წელია. ხუთჯვრიანი კომპოზიცია არის ისევ. Ანუ სხვა ავტორია. მაგრამ სიმბოლო იგივეა და ტერიტორია იგივეა. Ანუ ეს მემკვიდრეობითობა, ერთი და იგივე სიმბოლო, ერთი და იგივე ტერიტორიაზე მუდმივად ნაჩვენდება. Დროშაზე ყველა ნიშანს და ფერს თავისი მნიშვნელობა აქვს. ჰერალდიკურ ენაზე ვერცხლის, ანუ თეთრ ფონზე გამოსახული ჯვარი, კუთხეებში 4 მცირე ჯვრით, ზოგად ქრისტიანული სიმბოლოა და მაცხოვარსა და 4 მახარობელს აღნიშნავს. Თეთრი ფერი უმანკოებას, სიწმინდეს და სიბრძნეს, ხოლო წითელი სიმამაცეს, სამართლიანობასა და სიყვარულს. Мамука Гонгадзе უკვე მრავალი წელია ქართულ სიმბოლიკაზე მუშაობს. სახელმწიფო გერბის ავტორი მისი შექმნის დეტალებს გვიზიარებს. Ყველაზე მოქმედი ჰერალდიკა, რა თქმა უნდა, ბრიტანეთში არსებობს და მათი რეკომენდაციით მოხდა აი ამ სადევიზე ბაფთაზე, ლენტზე, აი ამ ჯვრების დამატება, რომ ეს ერთგვარად აი გაერთიანდა დღევანდელ დროშასთან. გვირგვინი რატომ არის, ვთქვათ, ხშირად არის ესეთი კითხვები. Გვირგვინიც იმიტომ არის, რომ ჩვენი სუვერენიტეტი დავიბრუნოთ, ასე ვთქვათ. 100 წლის წინ შექმნილი სამფერი დროშა საქართველოს დამოუკიდებლობის მოკლე პერიოდს უკავშირდება. ის 1918 წელს იაკობ ნიკოლაძის დიზაინით შეიქმნა და 3 წელი იარსება. დროშა 1921 წელს საქართველოს ანექსიის შემდგომ გაუქმდა და მხოლოდ 1990 წელს აღადგინეს. Როდესაც გამსახურდიას დროს აღდგენილი იქნა პირველი რესპუბლიკის დროშა, სინქრონულად პრეზიდენტმა გამსახურდიან დაიწყო მუშაობა ახალ დროშაზე. Თუმცა მერე მოხდა სამხედრო სამოქალაქო ომი, გადატრევა, რაღაცა ეს არ მოხერხდა. 99 წელს პარლამენტმა მიიღო დადგენილება, რა თქმა უნდა, აღდგენილი ყოფილიყო სამეფო კვართიან დავითიანი, როგორც გერბი, ასევე დროშა, სხვა შორის დღეს და ჰიმნიც არის. ესეც პირველი მოსმენა დაიმართა 1999 წელს. ისტორიულ წყაროებში ტერმინი დროშა მე-9 საუკუნიდან გვხვდება, თუმცა მეცნიერები არ გამორიცხავენ, რომ ქართული დროშა წმინდა გიორგის გამოსახულებით შესაძლოა უფრო ძველ დროს მიეკუთვნებოდეს.
ქართველთან მფარველი წმინდა მხედარი დღესაც ქართული სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი სიმბოლოა. Gamoițeret Emigrant TV, moițonet video da gauziaret sxvasats.